გამარჯობა, დანების მოყვარულებო. რამდენიმე განმარტება მინდა გავაკეთო ამ ვიდეოში, თუმცა სანამ ვიდეოს მთავარ აზრზე გადავალ, ასეთ ლამაზ დანას გაჩვენებთ. ლევან მოსიძის შესრულებულ დანებს მასპინძლობთ. ამჯერად გადაილესა ეს დანა, მეტალი N-690, ალესვის კუთხე 36 გრადუსი, სამწუხაროა, უბრალოდ ეს დანა არ გაილესება, გაყიდული არის და ესე მდგომარეობაში უნდა წავიდეს, რომ არანაირი პატარა მიკრო რაღაცა ხარბზით არ უნდა იყოს დაშვებული, შესაბამისად გადავწყვეტ, რომ არ გატესტილიყო. დანარჩენი გაილესა ძალიან კარგად, თმა შრის შორიდანვე, ახლოს მიტანაც არ ჭირდება დანის, შორიდანვე ჭრის ძალიან მარტივად. რავი, მადლობა ლევან დუბისათვის ესეთ დანები რომ მანდე და რავი, ძალიან ლამაზი და კარგი შესრულება არის სულთან ნამუშევრები და სამაყო არის, რომ ესეთი ქართული ესეთ დანებს აკეთებს. კარგით, ვიდეოს აზრს რაც შეეხება, თავარი განმარტებას გავაკეთებ. რამდენიმე მეგობარმა მომწერა, რომ რა განერულებსო, შეეში რატო ბრაზობო, არ ბრაზობ მეგობრებო, არ ვნერულობ. ერთადერთ ხელი იყო რაღაცაზე პატარას გავგალი, დანარჩენი მივყვები წყნარად, შვიდად. ესეთი იუმორი მაქვს, მე თვითონაც გაკვირვებული ვარ, მარკეტინგიც არის ალბათ ეს. 7000 ლაიქი მაქვს, რავი, მლესავი ვარ, ვერც წარმოვიდგენი დანებს ვლესავ უბრალოდ და 7000 ლაიქი და 2-3000 ნახვები აქვს. ცოტა მეტი იუმორით შეხედეთ, ესეთი ფორმა მაქვს ვიდეოების გადაღების მომხმარებლებმაც და მეორე მხარემაც. რა ვიცი, ტოკების ჭრა დავიწყეთ მე მგონი ერთად, სასტორზე კი დამცინიან, რა ვიცი, შეიძლება სასტორიც ვიყიდოთ ერთად რაღაცა დროის მერე. სერტიფიკატებს და პასპორტებს მთხოვდნენ, სერტიფიკატი თუ გაქვსო თოკების ჭრისო, სერტიფიკატი არა მოქვს, მაგრამ თავრობაში და სულში მყავს ბევრი მეგობარი და მფარველობენ ასე, რომ არ მჭირდება სერტიფიკატები, ეგ მხარდაჭერა მაქვს. დანარჩენი რა გითხრათ, ინტერნეტით დანის ქნება უფრო ეფექტური ყოფილა, ვიდრე ქუჩაში, ესეც გაითვალისწინეთ. რამდენჯერმე გავიქნე დანა და ძალიან მაგარი შედეგი მოყვა. ქუჩაში ესეთი შედეგი არ მოყვა დანის ქნევას. კარგით, კიდე ერთი განმარტება მინდა გავაკეთო ფენგფენგზე. გუშინ ვიყავი წვერში, წვერის წმინდა გიორგიზე, ძალიან ლამაზი ადგილი არის, დაურჩით მეგობრებმა, ვიქეიფეთ და ეს დანა წავიღე გალესილი. სამწოდეზე უბრალოდ რომ ნახეს რომ აღარ ჭირდათ და ჩაატარა მეგობარმა, ესე დაადო სამწოდე და გადაგაუსვა და თავის წონ გადაიჭრა სამწოდეც და მეორე მოვიდა და სულაც უღებდა ამ დანას, რომ მეც უნდა ვიყიდოო. მაშინ მივხვდი რომ შეიძლება შეცდომაში შემყავს ხალხი. მეგობრებო, არაფერი განსაკუთრებული დანა არ არის, ლილოს 7-8 ლარიანი დანა არის. არ ვიცი, ყველა მეტალი ერთი და იგივე არის. სახლში დასაქამდე დანები გქონიათ, ლილოსი ხო დარწმუნებული ვარ, ყველა ერთნაირად მუშაობს. ლესვას აქვს მნიშვნელობა, უბრალოდ მეგავლესი ეს და მეგავაჭრიონი 400 ჯერ თოკი და მაგას აქვს მნიშვნელობა. დანარჩენი ხო ეს დანები მუშაობს ყველა ჩვეულებრივად ერთნაირად. თავი არის როგორ გაილესება დანა, ეს ერთი საკითხი. და ბარემ ვიდეოში გადავწყვიტე, მარტო ფენგფენგი არ არის ჩვენი სახელოსნო სიამაყე, კლიპდანაც თავიდან გვადევნებთ თვალს, კლიპდანაც გვაქვს ესეთი ჩვენი ფანტასტიკური დანა, ჩემი პირველი ნაკეთობა არის, კლიპისაგან გავაკეთე. ანგრევს ყველაფერს, ჭრის ყველაფერს, არ გამიტესტავს მხოლოდ ლურსმანზე და ნახოთ ლურსმანზე როგორ იმუშავებს. ერთი წამით ხუცელი ნახოთ ჯერ. მოკლედ, როგორ უნდა გაიტესტოს დანა, ფურცელს უმკლავდებით, მე დავიღებ ხოლმე ხელს, თმას ვიპარსავთ სასწაულად, საოცრად, შემდეგ ვიღებთ ლურსმანს, ოჯანს ჩანს ლურსმანიც გვაქვს. ბოდიში ცოტას ვიხმაურებ, ნახოთ რა გამოვა ჩვენი კლიპდანისაგან. მარკეტად დამნიშნავ, ეხლა მე ამ ტესტებში არა ვარ მიჩვეული, რომ ხან ერთ ხარეს დაარტყავ, მეორეს გავუსმევ ფურცელზე, ამდენი არ ვიცი და რამე დამერიოს, ზუსტად იმ ადგილზე რომ ნახოთ მე რა შედეგს მივიღებთ. ცოტა პატარა ჩაკუჩი მაქვს, ჩაკუჩი უკეთესი იქნებოდა.
ამჩნევთ რამეს? მე ვერ ვამჩნევ. ალბათ მასე ვნახოთ. თმას პარსოს. ფანტასტიკური დანა არის. ლურსმას ჭდის. თუმცა ნახოთ აბა კაპრონზე რა სიყავს. Sasori kalanot. Nahot. Uti kilo. Uti kilo verceks. Ati kilo nahot. Tunca santimetre bir adam inmiş. Aa, yine ama topu içine akut. Ama topu zemin akut. Tumas parçaos. Să ceris. Complet clip dana. Lurs mai ceris, toc să ceris. Eși. Lurs mi-a zgata ce tu dacă cidet, am ugat privat, fantastic dana aris. Ese una care este tu smoclet dana. Alba cura trebuie să